მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ჩუხჩუხა და დღეს ვაგრძელებთ გუნდის კარიერას. ხო და დღეს გვაქვს ორი ძალიან მნიშვნელოვანი მატჩი. პირველი იქნება ვალიადოლიდთან და მეორე ბარსელონასთან გასვლაზე. აი ესეთი გენიალური გუნდი თამაშობთ და მოდი უკვე დავიწყოთ პირველი ტოპ პლეიერზე იყოს, იმიტომ რომ უფრო მაღალზე წავაგებ. ბარსასთან ისედაც ლეგენდასთან მომიწევს, მე მგონი. აბა წავედით. ხუთზე არ არიან. კაი, მოდი ბელინგემმა დაისვენოს დღეს. თუ დიასმა, მოდი დიასმა. ხო, იყოს. ეს დავაყენოთ კამავინგა კარგად. ენდრიკიც მოდი დავასვენოთ დღეს და შემდეგ თამაში ითამაშოს ბარსასთან. დავიწყოთ, წავიდა. აბა წავიდა, იწყება გენიალური მატჩი. ბარსასთან გამოსვლებსაც და ყველაფერს უნდა ვუყუროთ, იმიტომ რომ ის არის რაც არის. აბა წავიდა ვინისიუსი, იმედია ეხა ვალიადოლიდს მოუგებთ. აბა მოდრიჩი, რომელმაც სამწუხაროდ დაამთავრა რეალში კარიერა. ოპა. კაი რა ბელინგემ. მეთქი გოლია და გამიხარდა ეგრევე რა, კაი რა. და ეგ არაფერი რა, როდრიგო. კაი ხარ, უკან. ჯუდ, მიდი. ეგ რა არის? რანაირი ფინტი გაკეთე, ესე დაარტყი, მიდი. მაგარი მომენტი გქონდა. ჩვეულებრივი დარტყმა თუ ესე კარგად წავიდო და არ მეგონა. კუთხური რა თქმა უნდა ჩვენებურად უცბად წკაპ. აბა ვინი, მიდი. მიდი ბიჭო. გოლ. კაი რა ვინისიუს რა. კაი ხარ კამავინგა, კაი ხარ, მიდი ჯუდ. აი, სად დაარტყა? და დაწერთ აბა კომენტარებში როგორ მორჩება კონფერენს ლიგის ფინალი, რომელიც დღეს არის და ჩემპიონთა ლიგის ფინალიც აბა მბაპე. უფ, მოდით აქ. თხოვ, გენაცვალე, მიდი ლუკიტო! არა შენი, რანაირად დავარტყი. ძალიან ძლიერი გაუშვი. ჯანდაბა. მიდი ბელინგემ. მიდი, წკაპ. კაი ხარ. კიდე ერთი წკაპ. აბა რა. როდრიგო. აუ, ნამეტანი გაიკვანძა, მაგრამ ხო არ გადაუფრა ბურთია იყო. გაიტანო უეჭველი, აბა წავიდა. აბა მიდი ვინი. არა. აუ, რა სწრაფია ეგრე. მიდი. უფ, აბა რა დააჭედა იმენა ვალიადოლიდს დააჭედა ბურთი. აბა რა, ესე რა. ნუ ესეც გავიგე აქ. ჯობია ვინისიუსი ძლიერი დავარტყა და არა მოჭრილი. მშვენიერი 1-0 გავხსენით ანგარიში 32 წუთზე. იდეალური. ბელინგემ. კაი ხარ, ერთიც, აბა რა. მიდი. ო, გაიტანე! ჩემი ხო არ გადაუფ როდრიგო რას აკეთებ? ჩვეულებრივად რო ვარტყავ ძალიან მაგრა მიდის ბურთი. ეხლა მოიგერია და შემეკარე. აუ, როდრიგო რას აკეთებ ირბინე რა და ცალი კარში გაიტანე როგორ. კაი, ზუსტად იგივენაირი მეორე გოლი შევუგდოთ, მოდი. დავაი. აბა ვინი, მიდი. მიდი ვინი. ზუსტად იგივე. What? რა უფიდურება გააკეთა? აი, პირველი ტაიმი მოვიგეთ. მოდი, ერთი ორი ცვლილება ხო არ გავაკეთოთ. ასენსიო არის ხოძე და ვინმეს მაგივრად მინდა რომ შემოვიყვანო. ასენსიო კი არა და ჰებალიოსი. ასენსიოც ხოძეა, მაგრამ ჰებალიოსი ჯობია. მოდი ისე რა ვქნათ. არაფერი არ უნდა ვქნათ, უნდა დავიწყოთ პირდაპირ მეორე ტაიმი. აბა წავიდა. ვალიადოლიდი იწყებს. მოდრიჩ. არა, ვახ. გთხოვ. რა ბურთი აიღო ამ დამპალმა მეკარე. ელასტიკო ჩაატარა ვიღაცა ბოტმა. რუდიგერ წინ. ვიზე ბიჭო ბელინგემი რა შუაშია ვაფშე ამ შტევას. ბელინგემ! აუ, მაგარ სჭიდავს იმენა. იცი? აბა რა. თხოვ. აბა რა, აბა რა, აბა რა. 2-0. იდეალური, გენიალური, მშვენიალური. ვაქ რაღაცომღაც მეგონა რომ ააცილდა და მაგარი საშინელება იქნებოდა. წკაპ, წკაპ კიდე ერთი. წკაპ, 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 აზე არა, რეებს ვაკეთებ, მაგრამ გამოვიდა. ო, მიდი. რა გოლი, რა გოლი. რა გოლი შეაგდო ბელინგემმა. აუ, იმენა გაგიჟდა ის 8 ნომერი. 3-0, აბა რა. ნუ, კაი, 3-0. აბა რა. მშვენიერი ვალიადოლიდს მოუგეთ 3-0. ეხლა კი გველოდება ამ ვიდეოს კულმინაცია. ბარსელონა. აუ, გეხვეწები. აი, ბარსამ ფრე მაინც ითამაშოს. აუ, 4-1-იო, კაი რა. თან ბარსა იმენა მეორე. რა ჩელენჯ ფაილად გიჟები არიან. აი, რანაირად დაფეილდა ჩელენჯი, ანუ თამაში მოვიგე 3-0. კაი, ლეგენდასთან ხო? აა, შემილია ტოპ პლეიერს ვითამაშო. სუპერსტარზე უნდა ჩავთოთ ბარსა. ბარსა არის სუპერსტარზე, ძმაო. ბარსა უნდა იყოს სუპერსტარზე. აბა წავიდა ბარსელონა, მადრიდის რეალი. ვინც ხო ძეა ყველა გამოდის ეხა. აუ, ლუნინი არა. ლუნინი, აუ, იდეაში კი ძალიან მაგარი მეკარეა, მაგრამ მე ასე ვამბობ რა. ეხა მოდი არ გვინდა ლუნინი. აი ესე, აბა წავიდა ალა მადრიდ. რეალის ფანებმა ალა მადრიდ, ბარსას ფანებმა ვისკა ბარსა დაწერთ კომენტარებში. აბა წავედით. აუ, კიდე კაი რომ თლა ლეგენდასთან არ მიწევს თამაში, თორე უეჭველი წაგებული იყო. აბა წავიდა, ოპა, თან წვიმს, აუ წვიმაში, მაგრამ მე ვასება ხოლმე თამაში, მაგრამ სულ აგებ. და ეგ ძალიან ცუდია. ბარსელონა, მადრიდის რეალი. აბა წავიდა. ღოდობ. კიდე კაი მილიტაო შენ გენაცვალე. მიდი. რას აკეთებ? არა, ოფსაიდი. ოფსაიდი. ოფსაიდი, ბიჭო. არ იყო თამაშგარე? რანაირად? რანაირად? აქაც ამათკენ არიან ეს საჯები ამათი. უფ, მიდი მბაპე. ამათ ვაჩვენოთ ვინ არის აქ მთავარი. 15 ჩემპიონთა ლიგა, რა ცუდი პასი იყო. აბა რა. აბა რა, რა გონიათ ბიჭო, აქ რეალია მთავარი. ენრიკი 1-1 უკვე რა მაგარი თამაშია. 1-1 უკვე რა მაგარი თამაშია. უკვე რა მაგარი თამაშია. უფ, რა გოლი, რა პასი და წკაპ 1 და ზღლაპატან 1-1. უხ, რა მატჩია, რა მატჩი. მოდი აქ შენი. არა, აუ, იამალი. ხო არ გადაოფ, ჩემი ხო არ გადაოფ რა, მცველები. აქაც რა საშინელებებს აკეთებენ. ავტოგოლი გაიტანა რუდიგერმა თუ იმან ლევანდოვსკიმ გაიტანა. აუ, იამალი აქაც რა პასებს აკეთებს, გადაო. ვახ, რა თამაშია ბიჭო. აბა წავედით. ეგ არაფერი. მიდი ენრიკ. რა პასი? გთხოვ. აბა რა, ბიჭო, 2-2 რა კომბინაცია და რა გოლი, ეს რა ხდება, ბიჭო, ეს რა ხდება კამპ ნოუზე. ურა თამაში წავიდა. წკაპ, აუ, კიდე კაია რა აცილა, ისე უბედურად დაარტყა. 2-2. არა, გთხოვ, აბა რა. არა, ძალიან ცუდი პასი იყო, მივხვდი. შენი ტერ-შტეგენს ეხა მოუნდა თამაში, კაი რა. აბა, რა ვქნათ ეხა, რა ვქნათ? ო, ის მიცე პასი ჩემ. მაგას არა ბიჭო უკან. გთხოვ. დაარტყი რა მაგის. გოლ! აბა აბარა. 2 და 3 აბარა. აბარა, მბაპე აბარა, ბიჭო აბარა, აბარა, ვიგებთ. ურა მაგარი თამაშია. აქ რატო დავარტყი არ ვიცი, მაგრამ სად გაცურაბურთი კინაღა მოიგერია ტერ შტეგენმა. მაჩუქა. სად გაიქცე? აუ ინტრიკ შენი. სად გაიგდო ამისია? კარგი რა ინტრიკ, კარგი რა, რა გააკეთე, რა გააკეთე. აუ ინტრიკ შენი. ვერც გავიყვან არავინ არ მყავს ეს რა უბედურებაა. აუ აი რა ინტრიკ რა ეხლა იქნებოდა 2-4. აბა წავიდა. კაი ხარ? კაი ხარ? აუ გთხოვ. რა ბურთი მოიგერია ამის? ეხლა დაიწყო ამ ტერ შტეგენმა თამაში რა იყო? ვინმეს გახსოვთ ტერ შტეგენისგან აი ესეთი მოგერიებული ბურთი? პროსტა დაწერეთ კომენტარებში. მე მახსოვს ერთი რაღაცა ცხრიანში რომ გადახდა, სულ ერთი მაგის სეივი ვიცი და ეგეც ეგ. ერთადერთი რაღაცა. ესეთი ბურთი არა უღია ტიპს 8 წელია. ვასკეს? ვაიმე! მიდი! რა ხდება? ხო არ გადაობ და ეხა არ გადავა ხო ბურთი მიიღებს. კიდე კაი გადავიდა რა ხდება? აი ელ კლასიკო ამას ქვია ჩემი ეს რა თამაშია რა ბურთებს იგერიებს ეს ტერ შტეგენი რა უბედურებაა კაცო. აუ გთხოვ. ვაიმე გული გამიჩერდა მეთქი გაიტანა და გადაუტანე ხო არ გადაობ იმენა მოდრიჩული პასი. ოღონდ იმით შიდა ტერფით. არა არა. რა ბიჭო რა არა ლუკა მოდრიჩი. ლუკა მოდრიჩი აი ამიტო არის ჩემი საყვარელი ფეხბურთელი. ტიპმა რა გააკეთა 4-2 აბარა. ურა თამაშს უგებთ ბარსას, ურა თამაშს. ვახ რა დაარტყა მარცხენათი შენ გენაცვალე მოდრიჩ. მეთქი ეხა 10 წელს 700 მეტრი თქო და ვახ წკაპან გენაცვალე მოდრიჩ. მინასასწაული თამაშია. დამთავრე. დამთავრე ბიჭო, აბარა, აბარა. აბარა, აბარა. სასწაული თამაში. აბარა, გენაცვალე. აუ ის თავიდან გამოსვლები და რაღაცა ბოლომდე არ მიყურებია ხო? არა უშავს. აბარა, 12 ქულით მადრიდის რეალია ლა ლიგის ლიდერი და მოდრიჩი გახდა საუკეთესო. აბარა ბიჭო. მოდრიჩის უმაგრესი გოლით მოვიგეთ. ნუ ბოლო გოლი იქ იყო თორე იქამდე ვინისიუსები და რაღაცები იყო. თუ ვინისიუსი არ გაუტანია საერთოდ და რაღაც დებილობას ვამბობ. მოუგეთ ბარსას, მესამეზე ვინ იყო? ვალენსია, თუ ვალენსია იყო, ან ატლეტიკო ძალიან კარგია, ორივემ წააგო. ოპა, 12 ქულიდან ბარსამ ეხა სულ რომ მოიგოს და მე წავაგო, მაინც მე ვიქნები პირველ ადგილზე. კაი კაცო, როგორ შევასრულე ჩელენჯი. აუ, ეხა მარტო რეალის ფეხბურთელებით რო არ ვთამაშობდე. აქ კი ვიყიდი რომელიმეს მატეუსა, ხო არ გადაობ მატეუსა. პროსტა რო ვიყიდო, რა უჭირს. და რო არ ვიცი, მაგრამ არა. აი ესენი მინდა რომ ვიყიდო. ნუ კაი, მოკლედ გენიალური ვიდეო გამოვიდა. მოუგეთ ბარსას, ჩვენი მისია შევასრულეთ, ჯერჯერობით წაუგებლად მივდივართ. ამით დაგემშვიდობებით. დაგიბრუნებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.